Maxim Yagmsarebulis tsminda natsilebit sagershi misve sakhlobis mamata monastershi ganisvenebs saplavi randomime tslis tsina aghmoachines da dadasurebulia rom tsminda Maxim Yagmsarebels ekutnis. Maximobis dghesastauli tsagelis rayonshi gansakutrobit aghinishneba sazaimo lotsva dghes tsagelisa da lentekhis mtavarepiskoposma Stepane Magavlina. Sirvas Kristian Demokratuli mozrobis lideri Georgi Akhvledianis daesro. Maxim Yagmsarebeli bizantieli iqo romasas kristianobis gamo kheli da ena mokvetes da sakartveloshi gadmoasakhles. ქართველებისთვის ძალიან სასიხარულოდ მიუხედავთ იმისა, რომ მისთვის ძალიან მტკივნეული და ტვირთი იყო ეს საქართველოსი გადმოსახლება, ხელი მოკვეთეს, ენა მოკვეთეს და საქართველოსი ესე ვთქვათ გამოაგდეს და ქართველები სიყვარული და სიხარული შეხვდნენ და შემდეგ გარდაიცვალა და ჩვენ მადლობთ უფასოდ ვინა მაქსიმე განისვენებს ცაგერში. მადლობა უფასოდ, რომ მე მაქსიმე აღსარებლის საფლავი ცაგერშია და მისი მადლი იგრძნობა ცაგერში საქართველოში და ეს იქნება ყოველთვის დიდი მფარველი. ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ერის, ჩვენი წარმატების, ჩვენი სულიერების, ჩვენი ეკლესიის, ჩვენი მოძღვრების, ჩვენი პასაპატრიარქოსის და ჩვენი წინამძღოლი ყოველთვის. მე მინდა მთელ საქართველოს მიულოცო მაქსიმე აღსარებლის ხსენების დღე.